ისლამი ესაა ცხოვრების სახე, დღის წესრიგი თითოეული მორწმუნისათვის. ისლამის უმთავრესი მისიაა სამართლიანი და კეთილშობილი პიროვნების, ოჯახისა და საზოგადოების ჩამოყალიბება, მაღალზნეობრივი ადამიანის ფორმირება, რომელსაც ექნება აქტიური ცხოვრებისეული პოზიცია თანამედროვე ცივილიზირებულ სამყაროში. მუსლიმია ადამიანი, ვისი ენიდან და ხელიდან სხვები ზიანს არ ნახავენ. მიუხედავად განსხვავებული ტრადიციებისა და მწამსისა, ზოგადად ყველა რელიგია ადამიანებს სიკეთისკენ, ღვთისმორჩილებისა და ურთიერთპატივისცემისკენ მოუწოდებს. სწორედ ეს საერთო ღირებულებები აყალიბებს რელიგიათა შორისი ურთიერთობების გამტკიცების საფუძველს და აძლიერებს სხვადასხვა კულტურებისა და ეთნიკური ჯგუფების ერთიანობას. დღეს როგორც არასდროს მნიშვნელოვანია, რომ გავაძლიეროთ ერთმანეთის მიმართ სოლიდარობა, ურთიერთსიყვარული და პატივისცემა.